Atare subaro sheze naklebi mebzolis dedamotsam me qolas. Amodia mitsada. Da kutari sakhlebidan gvasakhlebim. Chemi saldi khoba. თავრობის მონა არასდროს არ გავხდები ძმა. მოდი, მოდი. ვი არ ვიცი რა არის? და ვინ არის? ან ეს ხელსენებად ძალიან გაკეთებენ მობილიზება, შემოყვანილი ყავს ჩისის. დაჭიყო მოაქვს. ეწოდებული სპეცრაზმი და იმედია. ეს როდესაც ვეტერან სამხედროს და ვაჟკაცის კაცის ინფორმაცია გადაცემულია სტენიობა. ადმოსვენებას ეხება. ფილმის ფასი არ არის დაჭიყოს ის. ფელი ქალები ინფორმაცია. ძალას არ გამოიყენება. მე ხაჩემ აკურებს. მაგურებს უპერიერ არის ხაზე. მეორე ადამიანი მინდა თქვა ჩვენი შეხვედრის პასუხი რომელიც წარმოგიდგენთ დაგვიაქცია ზარსუბარის გურმე არჩილ ტატუნაშვილი მოძლის იმიტომ რომ თავის დროზე სააკაშვილმა ახალგორი შეუერთა სამხრეთ ოსეთს ეს არის ზარსუბარის პასუხი და როდესაც მოვითხოვეთ აი ამის მან არ იცის და არ აინტერესებს ჩემს და საუბარი ამ ადამიანთან საუბარი არ აინტერესებს ხდები ამ პასუხს მე ვერაფერი მოიცი ასა და რა კეთდება ჩემი შუაში ხარო რიცავ ამ მოქმედი ჩემ და რას მოქმედი მითხარით ქლესის გვერდზე ვერა აბარეთი გავაპროტესტო, იარასკენ არ გაწეცო, აბარეთი ავიღოთ. ქართველებმა ბოლოს როდის აიღო აბარეთი დაავიწყო.